ევროკავშირის წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები საფრანგეთის ქალაქ ბრესტში ხვდებიან ერთმანეთს. ისინი უსაფრთხოების საკითხებს განიხილავენ. მთავარი თემა უკრაინაში შექმნილი ვითარებაა. როგორც ცნობილია, რუსეთს უკრაინის საზღვართან სამხედრო ძალა ყავს მობილიზებული. მათ იენ სტოლტენბერგი შეუერთდა, იგი გუშინ ნატო რუსეთის საბჭოს შეხვედრას ესწრებოდა. მან აღნიშნა, რომ ნატოსა და ევროკავშირის ურთიერთობები ახლა არსებული კრიტიკული ვითარებიდან გამომდინარე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. We send a clear message to Russia that ჩვენ რუსეთს მკაფიოდ ვუცხადებთ, რომ თუკი ისინი კვლავ ეცდებიან უკრაინის წინააღმდეგ ძალის გამოყენებას, ამას მძიმე შედეგები მოჰყვება რუსეთისთვის და ეს სტრატეგიული შეცდომა იქნება. რადგან ნატოც, მისი მოკავშირეებიც, ევროკავშირის და სხვებიც რუსეთს სერიოზულ სანქციებს დაუწესებენ. ევროკავშირის წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები ერთმანეთს რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის გამართული მოლაპარაკების შემდეგ შეხვდნენ. ინტენსიური დიპლომატიური მოლაპარაკებების სერია ცივი ომის შემდეგ აღმოსავლეთ-დასავლეთის ურთიერთობებში ერთ-ერთ ყველაზე რთულ მომენტში დაემთხვა. ბრიუსელში ორი წლის განმავლობაში პირველად გაიმართა პირისპირი შეხვედრა რუსეთისა და ნატოს წარმომადგენლებს შორის. მოლაპარაკებების შემდეგ ურთიერთობები კვლავ დაძაბულია. ნატოში აცხადებენ, რომ მზად არიან შეიარაღებაზე სასაუბროდ. თუმცა ალიანსში უკრაინის გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოსკოვს არ მისცემენ ვეტოს დადების უფლებას. დასავლეთი რუსეთს ადანაშაულებს, რომ გეგმავს უკრაინაში შეჭრას, რადგან მას 100,000 ჯარისკაცი უკვე მობილიზებული ყავს საზღვართან. რუსეთში კი აცხადებენ, რომ ის იცავს ტერიტორიულ უსაფრთხოებას და სურს, რომ შეჩერდეს ნატოს გაფართოება.